თედო ქორიძე ჯეოსელმა აღმოაჩინა ქუთაისში. ვნახოთ, რომელი მწვრთნელი აღმოაჩენს მას თავიდან ჩვენს თვალწინ ბრმა ქასთინგზე. პროექტ ახალხმაში მონაწილეობა გადავწყვიტე ცოტა მოგვიანებით, აი უკვე რეგისტრაცია დამთავრებული იყო, მაგრამ ჯეოსელმა მისცა კიდევ შანსი კონკურსანტებს, რომ ხელმეორედ ჩატარდა ეს შერჩევა. მივედი ჯეოსელის ოფისში ქუთაისში, იქ ვიმღერე სიმღერა, შემდეგ დამირეკეს და მითხრეს, რომ გილოცავთ, თქვენ ხართ ახალი ხმის მონაწილე და ძალიან გამიხარდა ამ პროექტში რომ მოხვდი. ყველაზე დიდი დამსახურება არის ჯეოსელის ეს და დიდი მადლობა ჯეოსელს ამისთვის. გავიზარდე წყალდიდობის რაიონის სოფელ ქუჩხეთში, რამდენიმე წელია ვცხოვრობ ქალაქ ქუთაისში. ჩემი სოფელი ძალიან მიყვარს რა. არა მარტო იმიტომ, რომ მე გავიზარდე იქ და უბრალოდ ისეთი ადგილია, ჯერ ძალიან ლამაზი, არ არსებობს რომ არ შეგიყვარდეს რა, ძალიან მაგარი ადგილია. უკრავ რამდენიმე საკრავზე, გიტარაზე უკრავ, ტამტამებზე, ფანდურზე. დედა მუსიკის პედაგოგია, ბებო არის სახალხო მთქმელი. ძალიან მიყვარს ბებოს ლექსები, მე თვითონაც ვყვები ხოლმე. ჩემი ბავშვობის წლები მომღიმარი, დიდი რიონივით რაჭიდან იწყება. სიბერეში კი აქ იტყავს მომტირალი, ერთი წაბლის ხე ჩემთვისაც იჭრება. მინდა რომ მის ლექსები არ დაიკარგოს და თავის საკუთარი კრებული ჯერ არ აქვს გამოცემული, მაგრამ მე თვითონ გავაკეთებ ყველაფერს მაგისთვის. ჩემი ცხოვრება შეიცვალა ქუთაისში როცა გადმოვედი. ბევრი რამე შეიცვალა, სწავლა უნივერსიტეტმა ბევრი რამე შეცვალა. თან დავიწყე სწავლა და თან პარალელურად მუშაობა რა. და ორ რაღაცას ერთად ვათავსებდი რა, დილას სწავლობდი, საღამოს მუშაობდი. ჩემთვის ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს სიმღერა. ჩემთვის სიმღერა არის სიამოვნება, გართობა, დასვენება, სამუშაო, ყოველდღიური საქმე, ასე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე არ შემიძლია არც ერთი დღე სიმღერის გარეშე. And those the place I never suspect. In does play from many wheels. In does play for respect. It tells the cost to find his world. The sacred geometry of chance. They had a love, a probable outcome. The numbers little days. I know that those speech are the sword to a soldier. Know that the clouds are weapons of war. I know the diamonds may made from this earth. It's another shape of mine. But that's not the shape of mine. That's not the shape of mine. მოგესალმებით. პირველმა მაიამ დააჭირა, ხო? ალო, ალო. ხო. ჰეი, ჰეი, ჰეი. მაია, რატო დააჭირა პირველმა? ძალიან მაგარი ბიჭია და იმიტომ. თვითონ აი ჟანრობრივად ძალიან გაფართოებული სპექტრი გაქვს. კი. რის სიმღერაც გინდა. მრავალფეროვანი, ესე რომ ვთქვა. ხო. კარგი იყო ძალიან. ყველა მოტრიალდი? აა, შენ არა. მაგარი. შენ მარტო, შენ და მერაბი. ყველანი ძალიან მიყვარხართ, მაგრამ მერაბ სეფაშვილი. მასი მადლობა. მე წარმატებას ვიხილებ. მე ვთქვი რომ შენ შემოგევლი. მოგესალმებით. ჰაიდო, როგორი იყო? წინა. ოდნავ ვინერვიულდა ეხლა ბუნებრივია, მაგრამ გეყობოდა ცოტა აი ბოლოსში უკვე როცა შემოდრიალდნენ. კი. ელოდი? უკვე ყურადღება გადავიდა ჟიურიზე და ცოტა სიმღერის მიმართ ცოტა დავიბენისავეთ, მაგრამ ვცდილობ რომ ცოტა ბოლომდე კარგად მიმღერა. ეგრევე მივხვდი რომ სტინგი ახლა არ არის ხო ადვილის მოდი ესე ვთქვათ რა, სამღერს კი არ ვიტყვი, მოდი ადვილი ასახმელი არ არის მუსიკოსში თვითონ უნდა ხდებოდეს რაღაცა შინაგანად და ეს ყველაფერი დავიჯერე მასში რა და ცოტა ნერვიულობდა, მაგრამ მივხვდი იმას რომ ნერვიულობდა.